გამარჯობა, ეთერშია ქრონიკა 14 საათზე, მე ჟურნალისტი ნათია სონღუაშვილი ვარ. ბრიტანეთის ელჩის სრულ ნარატივები და მიკერძოებული პოზიცია მედია გარემოს შესახებ. დავით დოიაშვილის სტანდარტი, ჩინეთში საქმიანობა და გაქცევად შეფასებული კონტრაქტი. საგამოძიებო კომისიის ხდომაზე ადამიანის უფლებების დარღვევის შესახებ ინფორმაციას ისმენენ კითხვებს ვალერი გელაშვილმა უპასუხა, მან ნაციონალური მოძრაობის რეჟიმის ძალადობაზე ისაუბრა. მოусმინეს ასევე გოჩა კაკოიშვილს. დეტალებით ნინო არღულიანია პირდაპირ ეთერში. ყოფილმა დეპუტატმა ვალერი გელაშვილმა დღეს გაიხსენა, რომ ასე თავდასხმა უშუალოდ მიხეილ სააკაშვილმა შეუკვეთა, ეს დავალება კი ვანო მერაბიშვილმა და ერეკლე კოდუამ შეასრულეს. ვალერი გელაშვილი ამბობს, რომ თავად ვილნიუსში იმყოფებოდა, როდესაც შეატყობინეს, რომავლაბარში პრეზიდენტის რეზიდენციის მიმდებარედ მის საკუთარ სახლში, დაკეტილ სახლში სანდრა რულოვსი ოჯახის წევრებთან ერთად საცხოვრებლად შევიდა, სწორედ ამიტომ ის დაუყოვნებლივ დაბრუნდა საქართველოში და ამბის გარკვევა დაიწყო. ამ ამბის მიხედვით კი მისი სახლი მიხეილ სააკაშვილმა მოინდომა და გადაწყვიტა, რომ ვალერი გელაშვილისთვის ეს კუთვნილი ქონება წაერთმია, თუმცა გელაშვილმა მას ამის შესაძლებლობა არ მისცა. თავდაპირველად არაჩუქა მოგვიანებით კი დათანხმდა, რომ სახლი გაეყიდა, თუმცა მიხეილ სააკაშვილმა ამ სახლისთვის კუთვნილი თანხა გელაშვილს არ გადაუხადა და სწორედ ამის შემდეგ იწყებს ვალერი გელაშვილი ამ ამბის გასაჯაროებას. მას შემდეგ, რაც მან ცლად და დეტალურად ისაუბრა საგაზეთო ინტერვიუში, თუ როგორ ართმევდა მიხეილ სააკაშვილი კუთვნილ ქონებას, როგორც გელაშვილმა დღეს გაიხსენა, იწყება უკვე შეკვეთა მასზე თავდასხმისა და თავდასხმა განხორციელდა ელიავას მიმდებარე ტერიტორიაზე. გელაშვილი იხსენებს, რომ მას ძირითადად ურტყავდნენ თავის არეში და მას შემდეგ, რაც მისი ცემა დაასრულეს, სამართალდამცველებმა გაძარცვეს მისი მანქანა და მანქანიდან წაიღეს ძვირადღირებული ნივთები და ასევე $10,000, რომელიც მას რამდენიმე წუთით ადრე ბანკიდან ჰქონდა გამოტანილი. გელაშვილის განცხადებით, ამ სპეცოპერაციას უშუალოდ ხელმძღვანელობდა მიმდებარე ტერიტორიაზევე იმყოფებოდა ერეკლე კოდუა, რომელმაც მისგან ამოღებული $10,000 იმ პოლიციელებს გადასცა, რომლებმაც მასზე ფიზიკურად იძალადეს. გელაშვილი აცხადებს, რომ მას ჰქონდა მძიმე დაზიანებები და შესაბამისად საჭირო გახდა მისი დაუყოვნებლივ გადაყვანა ქვეყნის ფარგლებს გარეთ სამკურნალოდ 19 საათის განმავლობაში კი მაშინ, როდესაც ის საქართველოში იმყოფებოდა, შეგნებულად გელაშვილის განცხადებით არასწორად მკურნალობდნენ, რათა მისი სიცოცხლე სიკვდილით დასრულებულიყო. ის, როგორც უკვე გითხარით, ხელს ადებს მიხეილ სააკაშვილს, ვანო მერაბიშვილს და ერეკლე კოდუას. მე ვილნიუსში ვიყავი წასული, 2013 წლის ბოლო იყო და მაშინ ჩემს სახლს ვარემონტებდი, რომ ოჯახი გადმომეყვანა ვილნიუსიდან და დამირეკეს, რომ სანდრა რულოვსი თავის ნათესავებთან ერთად შევარდა ჩემს სახლში, მარანი გამიხსნა, ნებართვის გარეშე როგორც უნდა ისე იქცეოდნენ. ახალ წლის წინა დღეს კიდე დამირეკა კეზერაშვილმა, შეხვედრა მოვიდა ჩვენ თქვენთანავე. მე რო ჩამოვედი კეზერაშვილმა დაგვიფიქსირა, რომ ისა სტრატეგიის დატვირთული კამაზი რო შეეჯახოს კლდეზე, რა მოხდება ამ სახლში და მე რა მოხდება, მთელი ქალაქი აიწევა ხაში და აღარ გვინ არაფერი წავიდე. ნუ შემდეგ მე დამირეკა ადმინისტრაციის უმფროსი იყო, რომ შეხვედრა მოთხოვეს და მე დავთანხმდი უკვე ისე წავიდა საქმე, რომ მეთქი კი მაგ დროს კეზერაშვილი რა თანამდებობას იკავებდა თქვენ რო შეხვდეთ? მაშინ ჯერ თანამდებობას არაფერს არ იკავებდა, იმიტომ რომ ჯერ ხელისუფლებაში მოსულები არ იყო. შემდეგ იყო რომ დავთანხმდი ყველაფერზე. უბრალოდ მე რაღა იქ ჩემი სახლი იყო, გვერდზე მეც სახლი უნდა მეშენები და მე სამშენებლო კომპანია იყო, დამფუძნებელი იყო ჩემი სამშენებლო კომპანიის და მე ვთხარი მაშინ ჩემს სამშენებლო კომპანიას მიეცეთ გენერალური მოიჯარეს მეთქი და ჩემი კომპანია დახარჯავს ფულს და შემდეგ მოხდეს ანგარიშ სწორება მეთქი. სხვანაირად არ გამოვიდი. და მე წავიღე პროექტი ლიტვაში, ერთ-ერთ კომპანიას მივიტანე და ჩამოვიტანე წინადადება, რომ 11 თვეში მორჩებოდნენ და 17 მილიონი ევრო დაუждდებოდათ რეზიდენციის მშენებლობა. რაზეც უარი მივიღე. მე ჩემი დავალიანება გადაიხადეთ, რაც არის შესრულებები, რაც იყო სახლის ფულიც გადაიხადეთ და მე თავისუფალი პრობლემა არ მაქვს.
მაგრამ შევატყვი 9 წელიწადი ფულის გადახდა არ უნდა ვილნიუსში ვიყავი და რეზონანსის გაზეთში რაღაც სტატია დავწერე რომ გაუბრაზებული ვიყავი გამწარებული ვიყავი იმიტომ 9 წელიწადია ველოდებო მე ვილნიუსში ჩავედი და ტელეფონზე დამირეკეს და ჩამოვყავდი და ტერორისტულ აქტს მოგიწყობთ დამემუქრან ტელეფონით მე ხარ ჩამოვალ მე და შევხვდეთ მე დაჯავშნილი მანქანით დავდიოდი აქ ჯავშნილი მანქანა მყავდა და ჩამოვედი დაცვაც მყავდა ჩემი პირადი დაცვაც მყავდა რაღაცები გადამიჭრეს მანქანაზე დამიზიანეს იძულებული ყო მანქანა სერვისში გამეგზავნა და გადავჭექი მეუღლის მანქანაზე და მივდიოდი ხაშურისკენ და ელიავის ბაზრობას გავწვდით თუ არა ბლოკირება გამიკეთეს ორმაშინდისფერო მანქანამ და უკიდან ავტობუსიდან გამოხდნენ სპეცნაზის ფორმაში 7-8 კაცი და ავტომატის ჯერი დაცალეს შოკირება მოახდინეს ტერიტორიის უკიდან შუშა გვერდიდან შუშები ჩამემტრიეს გადმოვედი ხელები ავწია გადმოვედი მასკები აკეთად ბიჭებს და ერთ-ერთი მომენტი ამის შემდეგ პრეზიდენტზე ვერაფერს ვერ ილაპარაკება და ეგრევე კონტაქტი მომარტა სახიში და მსხრევის ის ვიგზენი სახის და დავარდი დილს 4 ადამიანმა დაახლოებით 9 წლის განმავლობაში ჩექმები მარტო თავში მისდათ იქ არის სამრეც ხავა იყო და იქ გადამიყვანეს ხალხმა ვინც იყვნენ იქ და ჩემი ბიძაშვილის მანქანაში იყო გოგონა და დაცვის ბიჭიც და იქ დამაჯინეს და მაშინ დაარეკა მეუღლე ვილნიუსიდან და მე უთხარი სასწრაფო თვითმფრინავი და გამიყვანე აქედან მეთქი თორე არ მაცოცხლობენ მეთქი და თვითმფრინავი ჩამოვიდა მე 19 საათში მანამდე სამავთყოფოში სითხეს მისხავდნენ და შარდენს არ მიკეთებდნენ რომ წყალი გავსილიყო ჩემი ფილტვები და გავთიშულიყო 19 საათში მე თვითმფრინავი ჩამომფრინდა იქიდან ჩემი სამეგობრო ექიმები ჩამოვიდნენ და თვითმფრინავში რომ გამშინჯეს გაფრენა არ შეიძლებოდა იმიტომ გავსკდებოდა წყლით ვიყავი სავსე ფილტვები და იქვე 1 საათი რეაბილიტაცია გამიკეთეს სითხით გამოთავისუფლეს და მე გავფრინდით ვილნიუსში. უცრავად გადასხმებს მიკეთებდნენ შეგნებულად აკეთებდნენ გადასხმებს წყალი შესულიყო ფილტვებში? კი. საათნახევარი ჩემი რო ჩამოვიდნენ ექიმები საათნახევარი მაყდა რომ გავთიშული ვიყავ. მე ჩამოვედი თქვი რომ ჩამოვალ მეთქი. ხო და რო ჩამოვედი ყველა იმასკენ რა როგორ გავბედე და ჩამოვედი. უსაფრთხოების სამსახურიდან მითხრეს რომ ვალერი ბევრი არაფერი ელაპარაკო მიშაზე თუ იძულებული სკაფთის კიდე რაღაცა ჩაგავაკეთეთ რომ წყნარად ხარ. მით უმეტეს ადამკუსმა ლიტვის პრეზიდენტი. რომ გააფრთხილა რომ თუ შეეხები გელაშვილს მე ის ლიტვის მოქალაქეები არიან ოჯახები და ამიტომ იძულებული ვარ რომ რეაგირება მაქსიმუმ. შემდეგ ფიქრობდა როგორ პარლამენტიდან როგორ გავეგდე და 2006 წელიწადს ინიციატივა გააკეთეს პროცედურულ კომიტეტზე რომ ვითომ ჩემი ბიჭი აწედა საბუთებს ხელსაყრელ ვალერი გელაშვილი ისიც და იმის მოიტანეს იმის საბუთი და აგერ ვალერი გელაშვილი ბიზნეს საქმიანობს ხელსაწესო და გაიტანეს პარლამენტზე კენჭი მიყარეს და გამიშვეს პარლამენტიდან. თავდასხმა უნდა მოეწყოთ ვითომ ბიზნეს გარჩევები მქონდა ვიღაცას და სხვა რაღაცით უნდა წაიყვანოთ, მაგრამ არ გამოვიდით. იმიტომ მე მაშინ მე არ გავითიშე. კოდოა 200 მეტრაში მანქანაში ჯდა და კარაბინი მქონდა თან წამოღებული. იარაღი რომ ამომიღო, მე მგონი მასურდა კოდოა, კარაბინი მქონდა. ერეკლე კოდოა? კი, კოდოამ დაიბარა კაბინეტში და კოდოამ მისცა კიდე 500 ჩემი ფული, რაც ჩემი ფული ამომიღე $100,000 სუმკიდან, იქიდან მისცა $500 ბიჭებს დაურიგა. თქვენვე დაგაფინანსებინეს გამოვიდა თქვენს წინააღმდეგ. ჩემ თავდასხმიდან რაღაც ძვირიანი ბეჭედი მქონდა რაც წაიღეს. იარაღი წაიღეს, $10,000 თანხმობრივად წაიღეს. ვინმე მაინც თუ მოგიხადეთ ბოდიში, განაჩენები გასაგებია? ერთი მქონდა ვაშაძე, ჩვენ საპარლამენტო დელეგაცია რო ვიყავით წასული 2013 წლის დასაწყისში დათოვლისუფლებული იყო მაშინ თავმჯდომარე და გიორგი ვაშაძეს ლიტვის სეიმში ვიყავით და რაღაცაზე ვლაპარაკობთ ჩემ თავდაღმაზე და აბარა გეგონაო შეურაცხყოფა მეაყენო იმასო პრეზიდენტს. ამიტომ არის რომ ეს და სხვა შემთხვევები ადასტურებს იმას რომ ამათი უკან მოbrunება არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება. უფრო მეტიც მათი პოლიტიკაში ყოფნა არ შეიძლება და ასე შემდეგ. ხო მოვედი მე პარლამენტში დავდიოდი ჩვეულებრივად და ერთ-ერთი დეპუტატი კიტაძე ყველა საშინებდა თუ თხილად არ იყავით ოპოზიციონერს ეუნება და უარესი მოგიგებათ ვიდრე გელაშვილს. უმძიმესი კადრი იყო, როდესაც
უკვე ეს ანგარიშწორების შემდეგ კადრი გამოჩნდა ტელევიზიით თუ როგორ იყო ბატონი ვალერი დაზიანებული. ანუ ამიტომ ეს იყო ერთგვარი შოკი მართლა საზოგადოებაზე, აი რა მოუვა იმას, ვინც ურჩობს, ან ვისაც ასე ვთქვათ, რაიმე სხვა დამოკიდებულება აქვს სააკაშვილთან ან მის ხელისუფლებასთან. რომელიმე საელჩო მაშინ ევროპის ქვეყნების საელჩო თუ გამოეხმაურა თქვენი ცემის ფაქტს 2007 წელს ჩვენ ნოემბერში ვიყავით ამერიკაში და ადმინისტრაციაში ვიყავით და მეთიუს ბრაისმა პირდაპირ ისა წუხავარ რომ ასე რომ მოგივიდა მე უთხარი ალბათ წუხარ ხართ მეთქი რომ არ მომკლავეთ საჯარო განცხადება თუ გააკეთა რომელიმე რისი ოპერაცია დაგჭირდათ საერთოდ გადამჭრეს სულ და ეს ჩამომიხსნეს კანი და ისე დამიკერეს თავის გාლა ტიტანის პლასტიკები თვალში მქონდა, აქ მქონდა და ის ქონა ტიტანის ის ქონა კედლებზე. სახე გახდა ასაწყობი ასე რომ ვამბობთ, ხო? იმიტომ მე თვალის ჩაშკა ჩამტროული მქონდა, ეს მოძრაობდა საერთოდ თავის ქალა ეს მოძრაობდა დადიოდა და გადახსნილი მქონდა სულ ეს. შეხვდით მეთიუ ბრაისს. ვინ და ვინ იყავით ამ შეხვედრაზე? მე დათო ოზოფაშვილი, თინა ხიდაშელი, ბერძენიშვილი, რომ მივედი და დათო მოთხრაისის გელაშვილიო, მიხეილ სააკაშვილმა თავდასხმა მოაწყო და I'm sorry-ო თქვა. წუხარო. ეს ის მეთიუ ბრაიზა, რომელმაც ქართულ ხალხს საპრეზიდენტო არჩევნების დროს მეორე ტურის ჩატარება არაცალა, ისე მიულოცა სააკაშვილს ვითომ გამარჯვება. დაჟე ინფორმაციაც გვაქვს, რომ სააკაშვილმა თურქეთში 9 მილიონი დაჩაუყიდა. საგამოძიებო კომისიამ უკვე გამოკითხა გოჩა კაკოიშვილი წლების წინ გაერთიანებული ოპოზიციის აქტიური წევრი, რომელიც ამბობს, რომ მიხეილ სააკაშვილის რეჟიმას მხოლოდ იმიტომ დასაჯა, რომ ის აქტიურ პოლიტიკაში იყო და გამოირჩეოდა გარკვეული პოლიტიკური აქტიურობით და ასევე ამბობს იმასაც, რომ რეჟიმმა დაკავების შემდეგ პენიტენციურ დაწესებულებაში სასტიკად აწამა. ვინაიდან მე პირობითი სასჯელი მქონდა 3 წლიანი და მოსამართლემ ციკლაურმა მომისაჯა რომ არ მქონდა არანაირი უფლება იმისა რომ სადმე პარტიული ქმედებაში მემეღა მონაწილეობა მე მაინც ამას არ ვიშლიდი 2009 წელს ჩემი სახლიდან რუსთავში არის შარტავა ჟიული შარტავას მოედანი ექვე დამაგდეს ჩემი წაყვანაც უნდა თურმე როგორც მე შემდეგ მაყურებელი ვინც ამას ესწრებოდა ემათი სიტყვებს ვიმეორე ბოდიში ამ გამოთქმაზე მოკვდა უკვე ეს შობეძალი და დააგდე და წავიდეთო დამაგდეს იქვე უდარი ვეგონეთ უკვე და წავიდნენ ოდესაც სასწრაფო მოვიდა საავადმყოფოში გადამიყვანეს მაშინ გახდათ საავადმყოფოს დირექტორი ბახტიძე სახში გამოგიგზავნი ექთანსაც ყველაფერ წამლებსაც არ მოგაკლებ არებს ოღონ აქ ნუ გაჩერდები თორე მე უარესი დღე მომივა ნუ რა თქმა უნდა მე იქიდან წამოვედი გამიარა ამ უბედურებმაც ამ ტკივილებმაც მე ისე ჩავერთვე პარტიულ საქმიანობაში 26 მაისი დადგა მე დამევალა ხალხის მობილიზაცია და ჩაყვანა საპროტესტო აქციაზე რუსთავიდან და ეს ვეღარ შევძელი ვინაიდან მოხდა ჩემი დაკავება ჩამაგდეს თეთრწყაროში კაპეზეზე ძირითადად იქ ყინაზე მეძინა ვიწექი არანაირი საშუალება არ იყო მისი რომ რამე დამეფინა ადგილებრივი პოლიცია ქარაბადოთია პროცესში მონაწილეობას არ იღებდა მხოლოდ შემოსული ვიღაც უცხოები რომლებიც ახორციელებდნენ ჩემს ცემას და წამებას დამბულ მდგომარეობაში ნაროჭიკებით ეხლა ორკილებით დადებულს ჩემი არც გამოპრაგულკა არც საჭმლის შემოწოდება არც წყლის მოწოდება არც პირეში ეს 2 დღეში 3 დღეში ესე მომაწვდნენ ნახევარ კურს და ძებს და ერთი ჩიქა წყალს ერთი ორჯერ იყო ესეთი შემთხვევა დააფუძეს და ესე მომაწოდეს დააფუძეს და ისე მოგაწოდეს საკანში თუ იყო სველი წერტილი სველი წერტილი იყო მაგრამ ეს უკვე ჩამოწერილი საკანი იყო ღია იყო მაგრამ ეხლა იქ ისეთი სიბინძურე იყო მე ნუ ამის თქმას ეხლა მე არ ვაპირებ თუ ჩაგეძინებოდა ცივი წყლის გადასხმაში გაგატი ძირითადად ცემა ხდებოდა რომ გაგატიტულებდნენ იმ შემთხვევაში მთლიანად და იმით რა ქვია
პლასმასით ბოთში ჩასმული წყლით შეუძლებელი იყო ჩემი საქართველოში მკურნალობა და გადაწყვეტეთ წამოსულიყავით ევროპაში. ეს პრობლემები იმ წამების და არა ადამიანური მოპყრობის შედეგია თუ სხვა პრობლემებიც ჰქონდათ? წამების დაცემის შედეგი არის. ამდენი წლის შემდეგ თქვენ შეგიძლიათ თქვათ, რის გამო ხდებოდა თქვენ თავს ეს ყოველივე? ჩემი დანაშაული იყო ერთ რამეში მხოლოდ და მხოლოდ. მე ვიყავ უკოპროვისო დაუმორჩილებელი და შოუპოვარი იმ რეჟიმის წინააღმდეგ, რაც ხდებოდა მაშინ საქართველოში. მე მქონდა შესაძლებლობა, ქაბატონო თია, იმისა, რომ რუსთავში საპროცესო აქციებზე გამომეყვანა ისეთი იმდენი რაოდენობის ხალხი, რამდენის დავალებაც იყო. ასეთი ნაწამები და ასეთი მძიმედ ნაცემი ადამიანი იმ პერიოდშიც კი ძალიან იშვიათი იყო, ერთ-ერთი უმძიმესი და მართლა საოცრებაა, რომ დღეს ეს ადამიანი ველაპარაკება ისეთ პირობებში ყავდათ. მარტო თავზე 2 ოპერაციის გაკეთება დავჭირდა. ბატონი სოზარისა და ჩემი მეგობრების ტერაშვილი და ბევრი სხვების დამსახურებაა, რომ ჩემი შვილები ჩემ საფლავზე არ გაიზარდნენ. ვინაც ჩვენი ოჯახის, ჩვენაირი ხალხის წამებაში სიცხში ხელი გაღვლი და დღეს ზოგიერთი კიდე თავს იმაღლებს, ენას იმაღლებს და იძახის, რომ მე ხელისუფლებაში მოვიდეო. დღესდღეობით ის შემომქმედით, ის შენგელია, რომელიც ჩემი ოჯახის გაუბედურებაში ხელი ურევია, ვიღაცის დახმარებით და მეშვეობით და შეცდომაში შეყვანით, რაჭა-ლეჩხუმის გარემოს დაცვის უფროსად არის დანიშნული და იქ მუშაობდა. მე მკითხო, როგორი დემოკრატია იყო, მაშინ როგორი დემოკრატები იყვნენ, ეს ლიდერები, რომლებიც დღეს გამოდიან და თავს იდებენ ადამიანის უფლებების დაცვაში. ნუ თუ სირცხვილი არ გააჩნია არც ეს, როგორ ამბობენ, რომ ჩვენ ხალხზე ვიზრუნებთ, ვინ უნდა იზრუნოს ხალხზე? სააკაშვილის ყაჩაღებმა უნდა იზრუნოს ხალხზე? ვინ? ვაშაძე იზრუნებს ხალხზე? გვარამია, პროკურორი იყო, როდესაც მე წამებაში მკლავდნენ. წამებისა და არაადამიანური მოპყრობის ფაქტებთან დაკავშირებით საგამოძიებო კომისია დღეს კიდევ 2 ადამიანს გამოკითხავს, ლაშა არქანიას და ბესო დანელიას. ისინი უკვე საკანონმდებლო ორგანოში იმყოფებიან. პარლამენტიდან ნინო არღვლიანი საუბრობდა. განათლების კომიტეტმა უმაღლესი განათლების შესახებ კანონში ცვლილებები განიხილა. სტუდენტებისთვის ქართული ენის 2 სემესტრიანი სპეციალური კურსის გავლა სავალდებულო ხდება. პროექტში წერია, რომ საკანონმდებლო ცვლილებით სტუდენტებს შესაძლებლობა მიეცემათ აიმაღლონ ქართული ენის ფლობისა და წიგნიერების დონე. ქართული ენის სწავლება უნივერსიტეტებში ნაციონალურმა მოძრაობამ გააუქმა. 2025 წლის 1 სექტემბრიდან უნდა აღდგეს სავალდებულო წესით ყველა უმაღლეს სასწავლებელში ბაკალავრიატის საფეხურზე ქართულენოვან სექტორში არ აქვს მნიშვნელობა რა სპეციალობაზეა საუბარი, ქართული ენის სავალდებულო სწავლება. საკანონმდებლო წინადადებით მოგმართეს ენათმეცნიერებმა გააგვანდეს ის ისტორია, რომელთაც 2005 წელს მაშინდელი სამინისტროს ხელმძღვანელობის ზეპირსიტყვიერ მითითებით ეს საკითხი ამოღებული იქნა მიზანმიმართულად და ქართული ენის საწინააღმდეგოდ შეიძლება პირდაპირ ითქვას გავრცელდება იმ პირებზე, რომლებიც ჩაირიცხნენ უმაღლეს სასწავლებელში 2025 წლის 1 აგვისტოს შემდეგ. ცვლილებები ასევე ეხება აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის ტერიტორიაზე აფხაზური ენის სწავლებას. ამით ჩვენ კიდევ ერთხელ ვაფიქსირებთ, რომ ძალიან ღირებულია ჩვენთვის აფხაზური ენა. რაც შეეხება ეთნიკურ უმცირესობებს და 1+4 სისტემას. სახელმწიფო მინისტრის აპარატმა ჩაატარა კვლევა, სადაც გვაქვს მართლაც წარმოუდგენლად კარგი შედეგი, რომ ეთნიკურად არაქართულ მოსახლეობის ახალგაზრდობაში 93%-მა კარგ დონეზე იცის ქართული. წინა ხელისუფლებამ გაბედა და მიზანმიმართულად განახორციელა სახელმწიფო ენის ქართული ენის წინააღმდეგ. ეს იყო, რა თქმა უნდა, უპატიებელი შეცდომა და ჩვენ მქონდა ვალდებულება, რომ ეს საკითხი გადაგვეწყვიტა. ეს არის ქართული ენის დაბრუნება ჩვენს უმაღლეს სასწავლებლებში და არის ისტორიული ნაბიჯი, როდესაც აი ამ ქართული ენის ხელყოფისკენ წაუწდათ ხელი ამ რეჟიმის წარმომადგენლებს, ამან რა თქმა უნდა ძალიან ცუდი გავლენა იქონია ჩვენს ახალგაზრდობას.
თავისუფალი პრესის მსოფლიო დღეზე ბრიტანეთის საელჩომ ელჩის მიმართვა გაავრცელა. წუთიანი ვიდეო ცრუ ნარატივებს შეიცავს. ბრიტანეთის ელჩი შეშფოთებას გამოთქვამს ფაქტებზე, რომელიც რეალობას არ ასახავს. მმართველი გუნდი ელჩის მიკერძოებულ პოზიციებზე საუბრობს. დიდი ბრიტანეთი სამწუხაროდ შეშფოთებულია ხელისუფლების მცდელობით, შეიზღუდოს თავისუფალი მედია, დახუროს დებატებისთვის სივრცე, ასევე ჟურნალისტების შეურაცხყოფის ფაქტებით. როგორც დიდი ბრიტანეთის ელჩისგან, ასევე მისი კოლეგებისგან ვისურვებდი ძალიან მკაფიო პოზიციას, როდესაც იმედის ჟურნალისტებს ქუჩაში ძალადობენ, როდესაც იმედის როგორც არხის დასანქცირებას და ფინანსურ განადგურებაზე ლაპარაკობენ, როდესაც პირველ არხს პირდაპირ ოფისებში უვარდებიან და პირდაპირ ეთერებში უვარდებიან, აი ამ დროს ვისურვებდი დიდი ბრიტანეთის და მისი კოლეგების ძალიან მკაფიო განცხადებებს, არა პირში წყლის ჩაგუბებას და პროცესების მიშვებას და ამით წახალისებას. როდესაც ეს ადამიანი დიდი პატივისცემის მიუხედავად აკეთებს მსგავსი ტიპის განცხადებებს, მე ერთადერთი კითხვა რაც მიჩნდება არის აი ეს, რომ მისგან გავიგო ძალიან მკაფიო პოზიცია, მაშინ როდესაც რეალურად ესხმიან თავს ჟურნალისტებს. საქართველოს პარლამენტმა მიიღო მედიასთან დაკავშირებით საკანონმდებლო რეგულაციები, რომელიც თავიდან ბოლომდე დაფუძნებული არის ბრიტანულ მოდელზე. ანუ თუ ბრიტანეთის ელჩი აკრიტიკებს ამას, ეს პირდაპირ მიუთითებს იმაზე, რომ ის აკრიტიკებს თავის ქვეყნის კანონსაც. ამიტომ აქ კიდევ იკვეთება კონკრეტული სახელმწიფოს ელჩის პოზიციონირება, რომელიც ცდილობს გარკვეული ინფორმაციის გავრცელებით საზოგადოებაში დეზინფორმაციის დანერგვას, მაშინ, როდესაც ის ცვლილებები, რომელიც განხორციელდა, ისევ და ისევ ბრიტანეთის მოქმედ კანონმდებლობაზე არის დაფუძნებული იმავე სფეროში. საერთოდ ჩვევიათ ეს სამწუხაროდ ზოგიერთი ქვეყნის ელჩებს, რომ გადაუმოწმებელ ინფორმაციაზე დაყრდნობით აკეთებენ განცხადებებს, რაც არ შეეფერება ელჩს. ელჩის მოვალეობა საერთოდაც არ არის არც ეკონომიკაში და არც პოლიტიკაში ჩართვა იმ ქვეყანაში, სადაც ის მივლინებულია. მისი მოვალეობა არის, რომ ორ ქვეყანას შორის მეგობრულ ურთიერთობებს შეუწყოს ხელი. ან ყურადღებით გაეცნოს და თავის აპარატს მოთხოვოს, ჩვენ რა კანონმდებლობა მივიღეთ მედიასთან დაკავშირებით. და მე აპარატს უსაყვედუროს, თუ კი არ უთხრეს, რომ ზუსტად იგივე კანონმდებლობას ვაწარმოებთ, როგორიც არის ბრიტანეთში. პოლიტიკოს ინფორმაციით ევროპულმა კომისიამ შიდა დისციპლინური გამოძიება დაიწყო ერთ-ერთი მაღალ ჩინოსნის ესტონელი ჰენრიკ ჰოლოლეის მიმართ ინტერესთა კონფლიქტის, გამჭვირვალობის დარღვევისა და ძვირად ღირებული საჩუქრების მიღების გამო. შიდა მოკვლევა მას შემდეგ დაიწყო, რაც 5 თვის წინ პროკურატურამ ესტონელი პოლიტიკოსის წინააღმდეგ, რომელიც ევროკავშირის მთავარი დიპლომატის კაია კალასის მამის მთავრობაში მუშაობდა, კორუფციის ბრალდებით სისხლის სამართლის საქმე აღძრა. მანამდე ფრანგულმა გაზეთმა გამოაქვეყნა სტატია, სადაც საუბარი იყო იმაზე, რომ ჰოლოლეი კატარს მისთვის და მისი უახლოესი წრისთვის საჩუქრების, მათ შორის დოჰაში, 5 ვარსკვლავიან სასტუმროში ცხოვრების სანაცვლოდ მსხვილი საავიაციო გარიგების შესახებ კონფიდენციალურ მასალებს აწვდიდა. ევროკომისიაში ვარაუდობენ, რომ ესტონელმა პოლიტიკოსმა კომისიის 4 მუხლი დაარღვია. არ არის ერთადერთი საქმე ჩვენ წარსულშიც არაერთი ძალიან მასშტაბური შემთხვევები ვიცით ევროპის მასშტაბით, ევროკომისიაში, ევროპარლამენტში, სხვადასხვა ინსტიტუტში, როდესაც იმ მომენტში, როდესაც გამჭვირვალობის რაღაც ელემენტები შემოდის აი ამ სისტემაში, მაშინვე გამოიკვეთება ხოლმე არაერთი გადაცდომა და დარღვევა და ალბათ შეიძლება ამიტომაც არის ევროკომისიიდან და სხვა უწყებებიდან გაცხოველებული წინააღმდეგობა გამჭვირვალობის სტანდარტების გაზრდასთან დაკავშირებით. არადა პირიქით, თუ ისინი დიდი რუდუნებით თუ ხმით ომახიანად ითხოვენ სხვა ქვეყნებისგან გამჭვირვალობას, უპირველესად მათგან ველით ჩვენ ამ გამჭვირვალობას, იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ რეალურად რამდენად დახურული სისტემაა და როგორ მიიღება რეალურად გადაწყვეტილებები. გადაწყვეტილებები მიიღება არა ევროკავშირის წევრი სახელმწიფოების და მათი მოსახლეობის ინტერესების გათვალისწინებით, არამედ ცალკეული არაფორმალური გავლენების და ბიუროკრატების ინტერესების გათვალისწინებით. ზოგადად მერკანტილური ინტერესები მათ პოლიტიკაში, განსაკუთრებით რუსეთთან მიმართებით, ძალიან თვალსაჩინო და ძალიან ნათელია და არაერთხელ მithქვამს და გამეორდები, რომ როდესაც შენ აკრიტიკებ რომელიმე ქვეყანას, არა აქვს მნიშვნელობა საქართველოს იქნება თუ სხვა ევროკავშირის წევრი ქვეყანა და შენ
შენი ქვეყნის ესე ვთქვათ მთავარი სავაჭრო პარტნიორი 2022 წლის შემდეგ ხდება რუსეთი, როდესაც მაღალი თანამდებობის პირის ოჯახის წევრები პირდაპირ არიან დაკავშირებული რუსეთის ფედერაციასთან და მათ ბიზნეს წარმომადგენლებთან და ბიზნეს წრეებთან მერკანტილური ინტერესებით და ბიზნეს ინტერესებით, ამის შემდეგ არაერთხელ გითხოვს და გავმეორდები, რომ ელემენტარულად მორალური უფლება უნდა კონდეს, რომ ვინმე გააკრიტიკო. ორმაგი სტანდარტი და უპრინციპობა შეფასებები კეთდება დავით დოიაშვილზე, რომელიც საქმიანობას ჩინეთში განაგრძობს. არსებული ინფორმაციით მან შანხაის თეატრთან კონტრაქტი გააფორმა. მის ამ გადაწყვეტილებას სოციალურ ქსელში აქტიურად განიხილავენ და წერენ, რომ დოიაშვილმა დასი მიატოვა და როგორც თავად უწოდებდნენ კომუნისტურ ჩინეთში გაიქცა. დოიაშვილს ნაციონალური მოძრაობა იცავს. არის კულტურის მოღვაწე და მას აქვს არ ვიცი ხა კულტურული კავშირები და თავის დაწარმოებებს ხა რომელ ქვეყანაში წაიღებს ამას ხა ჩემთვის ნამდვილად არ გააჩნია პრინციპული მნიშვნელობა. არა მარტო დოიაშვილი ნაცმოძრაობის ძალიან ბევრი ადამიანი ჩინეთშიც დადის იქ სავაჭრო ურთიერთობების გააჩნიათ. ორმაგი სტანდარტები არის უკვე დღის წესრიგი ნაცმოძრაობის და მათი მხარდამჭერების. გუშინ წინ ამბობდნენ მაგალითად რომ ჩინეთი არის უკუსვლა საქართველოსთვის და დღეს თვითონ გარბიან იქ სავაჭრო ურთიერთობებისთვის, სამსახურისთვის, ბიზნესის ასაწყობად და ასე შემდგომ. კიდევ ვიმეორებ, ეს არ ეხება მხოლოდ აქაურ აგენტურას. ეს ეხება იგივე ევროკავშირის ბიუროკრატიას, რომელიც თვითონ ხშირად ჩადის ჩინეთში და ეუბნება ჩინეთის ხელისუფლებას, რომ ევროკავშირმა უნდა განაზოგადოს და მასშტაბები გაზარდოს მათ შორის სავაჭრო ურთიერთობების. ალბათ გადაწყვიტა რომ დემოკრატია სხვა ქვეყანაში ააშენოს, ან ძალიან მოწონს ის დემოკრატიული სტანდარტები, რაც ამა თუ იმ ქვეყანაში არის. ამ ადამიანს, ისე როგორც მის კოლეგებს, აბსოლუტურად არ აღელვებთ არც დემოკრატია, არც თავისუფლება, არც არაფერი, ერთ-ერთი რაც აღელვებთ, ეს არის ფული. სადაც მეც გადაუხდიან, იქ წავა, ყველა ადამიანს აქვს იმისი უფლება, რომ სადაც საკუთარ თავს ბედნიერად იგრძნობს და დაინახავს, იქ წავიდეს, ის გადაწყვეტილება მიიღოს, ეს მათზე აბსოლუტურად დამოკიდებული, მაგრამ ყოველთვის ჩვენ არასდროს უბრალოდ არ მივიღებთ, როდესაც ასეთი ადამიანები მორალური არგუმენტებით თუ სხვადასხვა არგუმენტებით კიცხავენ საქართველოს ხელისუფლებას და ამუნათებენ საქართველოს მოსახლეობას. ზუსტად იმ სახელმწიფოში აპირებს თავის მოღვაწეობის გაგრძელებას, რომელსაც თავისი გამონათქვამებით შეურაცხყოფას აყენებდა. ესაც მის უპრინციპობაზე მიუთითებს სავარაუდოდ სამხატვრო კოლექტივი, რომელმაც ის მიიწვია, არ არის ინფორმირებული იმ საჯარო განცხადებების შესახებ, რასაც ის ჩინეთთან დაკავშირებით ახორციელებდა. სხვა შემთხვევაში ალბათ ეს შეთანხმებაც ვერ შედგებოდა. გერმანელი კანონმდებლები პარტია ალტერნატივა გერმანიისთვის აკრძალვის საკითხს უკვე აქტიურად განიხილავენ, მათ შორის მსჯელობენ იმ საჯარო მოხელეების გათავისუფლებაზე, რომლებიც ამ პარტიის წევრები არიან. დაზვერვის სააგენტომ ალტერნატივა გერმანიისთვის ექსტრემისტულ ჯგუფად გამოაცხადა, შინაგან საქმეთა მინისტრი კი ამბობს, რომ წარმოდგენილი ანგარიში პარტიის სრული აკრძალვისთვის საჭირო მოთხოვნებს ვერ აკმაყოფილებს. შენს ქვეყანაში შეიძლება რაღაც არის დასაშვები, მაგრამ აბსოლუტურად იგივე, ბევრად უფრო მცირე მასშტაბითაც კი არის მიუღებელი სხვა ქვეყანაში და უფრო მეტიც, არა უბრალოდ მიუღებელია. ამაზე ხელმოღერებულები აკეთებენ კრიტიკულ განცხადებებს. ამერიკის შეერთებული შტატების უმაღლესი თანამდებობის პირებმა განაცხადეს, რომ ეს არის პირდაპირ შეტევა დემოკრატიაზე და მცდელობა, რომ ხალხის აზრი დააიგნორონ და ჩაახშონ. ამ პროცესს სამწუხაროდ ამ პროცესს ვაკვირდებით არა მხოლოდ გერმანიაში, ევროპის ფარგლებს მიღმაც, ევროპის ფარგლებს სხვადასხვა ქვეყანაში, უბრალოდ ძალიან სამწუხაროდ დასანანია, მოდი ასე ვთქვათ, როდესაც საკუთარი მოსახლეობის ხმის გათვალისწინების ნაცვლად შენ ამჯობინებ მათი ხმების ჩახშობას და ამგვარად პოლიტიკურ ფონს გასვლას. პოლიტიკური ოპონენტების მიმართ ბრძოლა არა მხოლოდ გერმანიის მაგალითზე შეგვიძლია ვისაუბროთ, იგივე მოხდა საფრანგეთში, როდესაც პრეზიდენტობის რეალური კანდიდატი ლეპენის მიმართ სამართლის საქმის წარმოება დაიწყო, მას არჩევნებში შეუგზავნეს მონაწილეობა, იგივე ამ შემთხვევაში გერმანიის მაგალითზე ნომერ მეორე პოლიტიკური პარტია, რომელიც ბოლო რეიტინგებით საერთოდ პირველ ადგილზეც კი არის გერმანიაში, ხდება მისი დემონიზება, ხდება მისგან რაღაც ექსტრემისტული პარტიის, ასე ვთქვათ, მანტიით შემოსვა იმისთვის, რომ პოლიტიკურ რეალობაში ჩამოიშორონ პოლიტიკური მოწინააღმდეგეები. ასეთ დამოკიდებულებას უსამართლობა ქვია.
თან მასიურად დაიწყეს ადამიანების ჩხრეკა, დაკავება, გამოკითხვები, რომლებიც სოციალურ ქსელში გამოთქვამენ კრიტიკულ მოსაზრებებს მართველი გუნდის მიმართ. რაც შეეხება ნაციონალურ მოძრაობის თემას, აქ არის ფაქტების მთელი ჩამონათვალი, დანაშაულებების ჩამონათვალი. და მნიშვნელოვნად განსხვავდება ეს ვითარება ერთმანეთისაგან და გერმანია ყოველთვის ჩვენ წარმოადგენაში იყო დემოკრატიის ხარში მდგომი ქვეყნის მაგალითი. Deep States ევროპელ ბიუროკრატებს არ მოსწონთ კონკრეტული პარტია, რომელსაც აქვს საკმაოდ დიდი მხარდაჭერა და მაშინვე იღებენ გადაწყვეტილებას, რომ ეს პარტია უნდა გაუქმდეს. რუმინეთში საერთოდ არჩევნები გააუქმეს. და ყველაზე რეიტინგულ კანდიდატს არ მისცეს არჩევნებში მონაწილეობის უფლება. Აი ეს არის ის ბოროტება, ის ბოროტი ძალა, რომელიც Deep State-ის სახით გვაქვს წარმოდგენილი, არა მხოლოდ საქართველოში, მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში, საქართველოშიც. მათი მთავარი ამოცანა იყო, რომ პატრიოტი ხელისუფლება, რომელიც იცავს საკუთარი ქვეყნის ინტერესს, ქართული ოცნება, დემოკრატიული საქართველო, ჩამოშორებული ყოფილიყო ძალისმიერი მეთოდებით, სახელმწიფო გადატრიალებით, რევოლუციით. არ გამოუვიდათ, დამარცხდნენ ისინი, იმიტომ რომ ხალხი ხედავს ყველაფერს. ხალხი ჭკვიანია. საფრანგეთის საელჩო ქრონიკის კითხვას ისევ არ პასუხობს. უცნობია რა პოზიცია აქვს ელჩს რამდენიმე დღის წინ გამართულ აქციაზე პოლიციის მოქმედებების შესახებ და დაიწყო თუ არა გამოძიება სამართალდამცველების წინააღმდეგ. ორმაგ სტანდარტზე საუბრობენ მართულ გუნდში, ოპოზიცია კი ფრანგ პოლიციელებზე ვერაფერს ამბობს. მოდიყო ცენტრებიდან საქართველოში შექმნილ მდგომარეობაზე და როცა ჩვენ გამოვასწორეთ ამ მდგომარეობაზე, ამის მერე ვისაუბროთ სხვა ქვეყნებზე. საკუთარ თავში დილეს ვერ ხედავენო, ზუსტად ამაზეა საუბარი, როდესაც იმ დროს, როდესაც ადამიანები, რადიკალური ჯგუფები სახელმწიფოს ინსტიტუტებზე შტურმს ახორციელებენ, მოლოტოვის კოქტეილს ესვრიან, პოლიციელებს ამას უწოდებენ მშვიდობიან დემონსტრაციას, ამას უწოდებენ დემოკრატიის მეომრებს, ამ ხალხს უწოდებენ დემოკრატიის მეომრებს და საკუთარ ქვეყანაში ერთ-ერთ ქუჩის ერთ-ერთ პროტესტს, სოციალურ ნიადაგზე წარმოშობილ პროტესტს არბევენ ინფორმით, რა ფორმითაც არბევენ, ამის ფონზე აქვთ წყალი ჩაგუბებული პირში, რა თქმა უნდა, ეს არის ორმაგი სტანდარტი და ეს უპირველეს ყოვლისა თუ იმეს რეპუტაციას და სანდოობას და მიუკერძოებლობას აზიანებს, ეს არის თავად ეს ქვეყნები. არ არის საფრანგეთი, ესე ვთქვათ, ლიდერი და ავანგარდში ამ დარბევების. გავიხსენოთ გერმანიაში, თუნდაც ბოლო თვეებში, როგორი დარბევები მოხდა, გავიხსენოთ საფრანგეთში ძალიან სასტიკი დარბევები, დიდ ბრიტანეთში გავიხსენოთ სასტიკი დარბევები, გავიხსენოთ ამერიკის შეერთებულ შტატებში ძალიან სასტიკი დარბევები პირდაპირ მნიშვნელობით და არა დაშლა მიტინგის, ხო? ეს ერთი. ეხლა რაც შეეხება ჩვენ ქვეყანასთან მიმართებით, შედარება ჩვენ ქვეყანასთან. მათი ელჩების კომენტარები, მათი ელჩების განცხადებები და არა მხოლოდ მათი ელჩების, ეს არის სწორედ ის ორმაგი სტანდარტი, რასაც სამწუხაროდ ევროკავშირმა შეაჩვია. არა მხოლოდ ჩვენი საზოგადოება, არამედ ზოგადად მსოფლიო საზოგადოება. რეაქცია, რასაც ჩვენ თვალყურს ვადევნებთ საქართველოში, არის კიდევ ერთი დემონსტრირება იმისა, თუ როგორ შეიძლება იყოს ორმაგი სტანდარტის კლასიკური მაგალითი. მოთხოვნები, რომელიც ამ მანიფესტანტებს გააჩნდათ, იყო ერთმნიშვნელოვნად ვიმეორებ სოციალური შინაარსის მატარებელი, განსხვავებით იმისგან, რასაც ჩვენ თვალს ვადევნებთ საქართველოში. ჩვენი რადიკალური ოპოზიციის წარმომადგენლები დღეს თავს იკავებენ გარკვეული კომენტარის გაკეთებისაგან. რამდენიმე თვის წინ თავად იყვნენ პირადად შემოქმედნი იმ ძალადობისა, რომელსაც საერთო ჯამში შედეგად მოჰყვა მათ შორის არაერთი პოლიციელის დაშავება და ვიცით რომ ერთ-ერთმა ამის გამო მხედველობაც კი დააკარგა. ლენტეხი-ლაზდილის საავტომობილო გზის 91 კილომეტრზე ჩამოწოლილი მიწის მასისგან გზის გაწმენდითი სამუშაო მიმდინარეობს. მეწყერის შედეგად გარე სამყაროს 30-მდე სოფელი მოწყდა. მიწის მასამ ერთი მსუბუქი ავტომობილი მოიყოლა, მანქანაში მყოფებმა ავტომობილიდან გამოსვლა შეძლეს. ჩამოსულმა მეწყერმა ერთი მსუბუქი ავტომობილი დააზიანა, რომლიდანაც მოასწრეს მოქალაქეებმა გადმოსვლა და სამშვიდობო ადგილზე არიან გადაყვანილი. ამ წუთებისთვის არავის სიცოცხლე საფრთხე არ ემუქრება, მობილიზებულია 4 ერთეული ტექნიკა, ჩართულია ცენტრალური გზების დეპარტამენტი, მიმდინარეობს წმენდითი სამუშაოები და დაახლოებით საღამოსთვის
უკვე დამაკავშირებელი გზა აღდგენილი იქნება. ყოველწლიურად ხდება ეს კვარტოფილი მოვლენა, დაკავშირებულია თოვლის ნოვასთან დილიდანვე ჩაერთო ყველა საჭირო ტექნიკა აღნიშნულ სამუშაოებში და უკვე მალე გაიწმინდება და აღდგება საავტომობილო მოძრაობა. სპეციალური პენიტენციური სამსახური პატიმრის გარდაცვალებაზე სხვადასხვა მედია საშუალების მიერ გავრცელებულ დეზინფორმაციას ეხმიანება. წერენ, რომ პატიმრის გარდაცვალების ფაქტით მანიპულირება ადამიანური ტრაგედიის პოლიტიკური მიზნებისთვის გამოყენების მორიგი მაგალითია. სამსახური განმარტავს, რომ რაიმე სახის საჩივარი ბრალდებულის უფლებების დარღვევის შესახებ არ არსებობს და შხუბისა და ძალადობის ფაქტი არ ფიქსირდება. პენიტენციური სამსახური აქტიურ კომუნიკაციაში იმყოფებოდა გარდაცვლილის ოჯახთან და სახალხო დამცველთან. პატიმარის საავადმყოფოში ჯანმრთელობის გაუარესების გამო გადაიყვანეს. 2025 წლის 23 იანვარს ბრალდებული იგ-ს ჯანმრთელობის მდგომარეობა გაუარესდა. დაწესებულების ადმინისტრაციამ ყისიერად გამოიძახა 112 სასწრაფო დახმარების სამედიცინო ბრიგადა, რომელმაც ბრალდებული სამოქალაქო სექტორის მულტიპროფილურ სამედიცინო დაწესებულებაში გადაიყვანა. ბრალდებული იგ იმყოფებოდა სამედიცინო დაწესებულების კრიტიკული მედიცინის დეპარტამენტის სამედიცინო პერსონალის მუდმივი მეთვალყურეობის ქვეშ, თუმცა 2025 წლის 4 მაისს გარდაიცვალა. იუსტიციის სამინისტრო და სპეციალური პენიტენციური სამსახური აქტიურ კომუნიკაციაში იმყოფებოდა ბრალდებულის ოჯახთან და სახალხო დამცველის აპარატთან. საზოგადოების ინფორმირების მიზნით კიდევ ერთხელ ვაცხადებთ, რომ ზემოაღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით იუსტიციის სამინისტროს შესაბამისმა დანაყოფმა მყისიერად დაიწყო გამოძიება და მიმდინარეობდა ინტენსიური საგამოძიებო მოქმედებები. აღსანიშნავია, რომ ჩხუბისა და ძალადობის ფაქტი მიმდინარე გამოძიების ფარგლებში არ დასტურდება. ამჟამად საგამოძიებო მოქმედებებში ჩართულია სპეციალური საგამოძიებო სამსახურიც. საზოგადოებას გამოძიების დასრულების შემდეგ ეცნობა შედეგების შესახებ. ამასთანავე იუსტიციის სამინისტრო მზადყოფნას გამოთქვამს, ბრალდებული იგ-ს ოჯახის წევრებს მის უფლებადამცველებს მიაწოდოს კანონით განსაზღვრული ნებისმიერი ინფორმაცია გამოძიების ეფექტიანად და სრულყოფილად წარმართვის ინტერესის გათვალისწინებით. შინაგან საქმეთა მინისტრმა პირველ მოადგილესთან ერთად გურიის პოლიციის დეპარტამენტის დანაყოფების ხელმძღვანელებთან სამუშაო თათბირი გამართა. ვახტანგ გომელაურმა დანაშაულთან ბრძოლის, ასევე საპოლიციო პრევენციული ღონისძიებების შესახებ დეტალური ინფორმაცია მოისმინა და შესაბამისი დავალებებიც გასცა. შეხვედრაზე საუბარი იყო რეგიონში დანაშაულის სტატისტიკასა და გახსნის მაჩვენებელზე. გომელაურმა გურიის რეგიონში დიდ თოვლობის დროს გაწეული სამუშაოსთვის პოლიციის დეპარტამენტის თანამშრომლებს მადლობა გადაუხადა. შინაგან საქმეთა სამინისტრომ 5 ნარკორეალიზატორი დააკავა, 1 იორდანიის მოქალაქეა. მათ ბრალად ედებათ წინასწარი შეთანხმებით ჯგუფის მიერ დიდი ოდენობით სხვადასხვა სახის ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა, შენახვა და გასაღება. მოსამართლის განჩინების საფუძველზე რამდენჯერმე განხორციელდა ნარკოტიკების საკონტროლო შესყიდვა. ამოღებულია ჰეროინი და მარიხუანა. პროექტის ჩვენი ჯარის ფარგლებში ბათუმის ფიზიკა-მათემატიკის მე-6 საჯარო სკოლაში ეროვნული გვარდიის მეათე ტერიტორიული თავდაცვის ბრიგადის წარმომადგენლები იმყოფებოდნენ. სამხედროებმა მოსწავლეებს თავდაცვის ძალების შესახებ ინფორმაცია მიაწოდეს და ქართული ჯარის შესახებ პრეზენტაცია ჩაუტარეს. გააცნეს ახალი კოდექსიც. მოსწავლეებში განსაკუთრებული ინტერესი კადეტთა სამხედრო ლიცეუმმა, ტერიტორიულმა რეზერვმა და ეროვნული გმირების შესახებ ისტორიებმა გამოიწვია. სტუმრად ყავდა საქართველოს თავდაცვის ძალების წარმომადგენლები, გვესაუბრეს ჩვენი ჯარის პროექტთან დაკავშირებით, გაგვაცნეს ინფორმაცია თავდაცვის ძალების სამსახურის ფორმებზე და ასევე საერთაშორისო სწავლებაზე. ნახეთ ვიდეო მასალა, სადაც აღნიშნული იყო ქართული ჯარის წვრთნები და ასევე ყოველდღიური ცხოვრება. ეს მიღებული ინფორმაცია საქართველოს მოსახლეობისთვის ძალზედ მნიშვნელოვანია. ვიმედოვნებ, რომ ეს პროექტი ყოველწლიურად განხორციელდება. მადლობა ქართულ ჯარს. დღეს შევიძინეთ ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია თავდაცვის ძალების შესახებ. მადლობა დიდი თავდაცვის ძალების წარმომადგენლებს. მოსწავლეები გაეცნენ თავდაცვის ძალებში მიმდინარე პროცესებს, ასევე სამსახურის ფორმებს, საგანმანათლებლო დაწესებულებებს. მათ მიიღეს ინფორმაცია იმ ბენეფიტებთან დაკავშირებით, თუ რა პრივილეგიებით სარგებლობთ ჩვენ სამხედრო მოსამსახურეები და ჩვენი ოჯახის წევრები. მოსწავლეების მხრიდან ინტერაქცია იყო მაღალი დონის, დასვე საინტერესო კითხვები, გამოიჩინეს ინიციატივა. მე-18 საუკუნის უნიკალური ქართული ხელნაწერი ხელოვნების სასახლეშია ის კულტურის სამინისტრომ შეიძინა. ხელნაწერს იან ბიკონი და იკოსნი წმიდისა ღვთისმშობლისანი ეწოდება. წიგნი ნიკო დადიანის კუთვნილია, რაც მინაწერშია აღნიშნული. მასში მოხსენიებულია ქართული მართლმადიდებელი ეკლესიის მიერ წმინდანად შერაცხული გაბრიელ ქიქოძე. ასევე ხელნაწერის ისტორიულ მნიშვნელობასთან ერთად დიდია მისი მხატვრული ღირებულება. იან ბიკონის თითქმის ყველა გვერდი სინგურით შესრულებული საზედაო ასოებითაა
გაფორმებული, რაც წიგნს ქართული კალიგრაფიული ხელოვნების განსაკუთრებულ ძეგლად წარმოაჩენს. რასაკვირველია ხელოვნების სასახლის ხელმძღვანელის გიორგი კალანდიას მომართვაზე პირველივე რეაქცია გვქონდა, რომ თუ შესაძენია და ეს ჩვენი ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი დოკუმენტია, ეს ხელნაწერი უნდა ინახებოდეს სახელმწიფო ფონდში და ყველაფერს გავაკეთებთ შემდგომშიც, რომ ჩვენი უნიკალური კულტურა იყოს შესაბამისად დაცული და მოვლილი. საქართველოს კულტურის სამინისტროს მხარდაჭერით, მათი დაფინანსებით ჩვენს კოლექციაში მოხვდა ყოველგვარი გადაჭარბების გარშე ვამბობ, ძალიან ძვირფასი ხელნაწერი, ერთ-ერთი ის რომ არის მე-18 საუკუნის შესრულებულია უნიკალური კალიგრაფიით და რაც ყველაზე მნიშვნელოვანი, აქ მოიხსენიება არაერთი ისტორიული პირი. ძალიან გახარებულები და ბედნიერები ვართ, რომ საქართველოს ეროვნულ საგანძურს მართლაც გამორჩეული და ძვირფასი ნივთი შეემატა. ეთერში რეკლამის შემდეგ რამდენიმე წუთში დავბრუნდებით. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის ქრონიკა პირდაპირ ეთერში 16 საათზე ქეთი ქაშაკაშვილთან ერთად დაბრუნდება ნახვამდის.